განცხადება გააპროტესტეს. აქციის მონაწილეების თქმით, პოლონეთის პრემიერ-მინისტრმა ქართულ ხალხს ბოდიში უნდა მოუხადოს, რადგან მუქარით და შანტაჟის ენით საუბარი მიუღებელია. ჩვენ აქ შევიკრიბეთ საელჩოსთან, რომ დაგვებარებინა და გავდაგვესა ჩვენი ქართველი ახალგაზრდების ჯანსაღი აზრი, რომ მიშა სააკაშვილის ძმაკაცმა, ჯიბის კაცმა, დონალდ ტუსკმა შეურაცხყოფა მიაყენა ქართულ ხალხს, სახელმწიფოსაც, ქვეყანასაც თავისი შანტაჟის ენის ლაპარაკის გამო, მუქარის ენის ლაპარაკის გამო და დაუმსახურებელი ამ შანტაჟის ენის და მუქარის ენის ლაპარაკის გამო ქართულ ხალხს და მთლიან საზოგადოებას უნდა მოუხადოს უბრალოდ ბოდიში. ახალგაზრდები შევიკრიბეთ იმისთვის, რომ მან მოგვიხადოს ბოდიში. ჩვენ მეგობრობთ პოლონელ ხალხთან, თუმცა მათი მთავრობა ტრობს საქართველოს და არ გამოხატავს ხალხის ნებას. ჩვენ პოლონელი ხალხის მიმართ გვაქვს პატივისცემა, ჩვენ მათთან გვაქვს მეგობრული ურთიერთობა, ხოლო მათი პრემიერ-მინისტრის განცხადება არის ქართველი ხალხის უბრალოდ დაცინვა და ქართველი ხალხის მიმართ წინააღმდეგ მიმართული ქმედება, რაც უბრალოდ არ არის მეგობრული განწყობა და შესაბამისად ჩვენთვის ეს არის მიუღებელი.